მოგესალმებით შემო მეგობრებოთ, აროს არხი სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო. ასე თემაზე, რა სურს კონკრეტულ პიროვნებას თქვენგან? ნახოთ, აბა შევეკითხოთ ტაროს. Da, გავიგოთ თუ რა სურს კონკრეტულ პიროვნებას თქვენგან. Უყვარხართ, არ უყვარხართ, რა გადაუწყვეტია, რას ფიქრობს, როგორი ქალი ხართ მის თვალში, რას გიპირებთ, რას არ გიპირებთ და ასე შემდეგ. Რა სურში? მისი სული, მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. Რა სულის პატრონია ეს ადამიანი? Ძალიან ბევრი შეკითხვები დაგვიგროვდა და მოდით სქემის მიხედვით გავშალოთ, ხო? Სქემის მიხედვით და აქ მე ჩამოვწერ ახლა შეკითხვებს. შეკითხვებს ჩამოვწერ. Პირველი, თქვენ ორნი. მეორე, მისი სული. Ანუ აქ შევეკითხები, რა სულის პატრონია. Რა სურს თქვენგან? Რა სურს თქვენგან? მისი ჩანაფიქრი აქვე. Მისი ჩანაფიქრი, ხო? Მისი ჩანაფიქრი და მისი სურვილი ერთი და იგივეა. Რა სურს თქვენგან და მისი ჩანაფიქრი. მეოთხე, ენერგეტიკული თვალსაზრისით. ენერგეტიკული თვალსაზრისით ვნახოთ, ენერგეტიკული თვალსაზრისით. როგორი ადამიანია? Როგორი ადამიანია? Რამდენად მოსწონს სამყაროს თქვენი ურთიერთობა? Რამდენად გიწყობთ ხელს? ესე. Და ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ადამიანი? Ან მოგიტანათ? Რა მოგიტანათ და რას მოგიტანთ? Რა მოგიტანათ? Კარგი. Რა მოგიტანათ ამ ადამიანმა? Კარგი. Და რა მოგიტანათ ამ ადამიანმა? Კარგი. Და მომავალშიც როგორ იქნებით? Მომავალში როგორ იქნებით? როგორ იქნებით? აი ესე, შვიდი შეკითხვა. შვიდი შეკითხვა არის შვიდ პოზიციად. გავაკეთოთ სქემა. პირველი 2 3 4 5 6 და მე-7. აი ესე. აი ესეთი კითხვა არის შევადგინეთ და დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ეს შეკითხვები თქვენს არსებულ სიტუაციას მიესადაგება და თქვენ მიხვდებით, რომ ეს თქვენზე საუბრობ. Თუმცა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ახლა ზუსტად თქვენ იქნებით ის ადამიანი, ვიზედაც წამოვა ინფორმაცია. Ამდენთანაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Როცა აი ესეთნაირად ვისხდებით მე და თქვენ, მე აქ, თქვენ კიდე მანდ და უშუალოდ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან. Შვიდი შეკითხვა ტაროსთან. Პირველი, თქვენ ორნი. Რა სიტუაციას, რაღაცა გაურკვევლობა ჩანს. თქვენ გონიათ, რომ დასრულდა ეს სიტუაცია, ხო? Მოდით აი აქვე ჩავეკითხები, აბა. Რამდენად არის ეს სიტუაცია, ეს ურთიერთობა დასრულებული? Ოჰო, რაღაც ძალიან სერიოზულად ჩანს. Ამ ეტაპზე თითქოს ჩანს, რომ დასრულებულია, ვიღაცის ინფორმაცია მოდის ახლა. Და თქვენი სურვილი, რომ განახლდეს. ელოდებით რაღაცა სიახლებს, ელოდებით მისგან ნაბიჯებს, მისგან დარეკვას, SMS და ასე შემდეგ. Კარგით, მეორე შეკითხვა. მისი სული, რა სულის პატრონია ეს ადამიანი? Რა სულის პატრონია? სხვათაშორის ძალიან კარგად ჩანს, როგორც ქველმოქმედი, როგორც კეთილი, როგორც სიკეთის მკეთებელი. ნახეთ, ღვთის მადლი ჩანს მასში. აი ესე. ხომ არ გეჩვენებათ, რომ რაღაცას მეც ითხოვთ მისგან? ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. მესამე, რა სურს თქვენგან ამ ადამიანს? მისი ჩანაფიქრი, აბა ნახოთ ერთი. რა სურს ამ ადამიანს თქვენგან? მისი ჩანაფიქრი.
Ai acel chans, ar trebui să orientăm aris, espirone pe amosul. Ne-a bici zgad mult mai mult, cu încă. Picrops. Picrops, magram, ari ragaze, cât cu niște vimași, riscăm un stafsic, aveps, ragaze, arsuli, apcoleps, momavlis, kibaton, aris, perspectiva, magram, n-a bici zgad, cam zimitorul ragaze, barieria. Nu apam n-a hotel tirahteva, meotre, energeticul tval s-a zrisit, rogori, adamiani, aici adamiani. Energeticulit falsasrisit, ძალიან გულჩვილი, ძალიან ემოციური პიროვნება და მასზე ძალიან სენსიტიურად მოქმედებს ქალის ცრემლები. Ქალისგან წამოსული უარყოფითი ემოციები. Ქალისგან წამოსული უარყოფა ძალიან მოქმედებს მასზე. Მეხუთე, სამყაროს მოწონება, აბა ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა, ეს პიროვნება რამდენად მოსწონს სამყაროს. Მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნება საერთოდ ბუნებით კარგია, სამყარომ ეს პიროვნება შექმნა როგორც ნუ კარგი ადამიანი. Ეხლა ცხოვრება როგორ დაალაგდა მასთან მიმართებაში და რა მოხდა და როგორი ზეგავლენა მოახდინა ამ პიროვნების სულზე და როგორ გარდაიქმნა მისი სული. Ეს კიდე სხვა საკითხია. Ცოტარი გაღიზიანებული, განერვიულებული რაღაცა სიტუაციების გამო, გაჭირვეულებული შეიძლება რაღაცა პრობლემების წინაშე დგას და თავის დაღწევა უჭირს უბრალოდ აი ამ სიტუაციებიდან. Მეექვსეც ნახოთ, რა მოგიტანათ ამ ადამიანმა კარგი. Ეს სიტუაცია ახლა არის გაჩერებული. Da, კარგი მოგიტანათ ის, რომ აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც იყავით მასთან, შეიძლება ითქვას, რომ თავს გრძნობდით ბედნიერად. Თქვენ იყავით ბედნიერი. Და ნახოთ მეშვიდე. Ადამიანი კონკრეტული პიროვნება, რომელიც ჩანს მობრუნებული. Ეს არის სიტუაცია, რომელიც პიროვნება, რომელიც მოიაზრება თქვენს მეორე ნახევრად. Მეორე ნახევარი ბედი, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე არის თქვენზე განაწყენებული და ამჯობინებს იყოს წყნარად ცალკე დააცადეთ, მიეცით დრო, მიეცით პერიოდი, დაწყნარდეს, დამშვიდდეს და აი მოენატროთ ხო, თქვენც დააფასეთ. Იცით რა არის, აი ამ ხანმოკლე დაშორებაში ადამიანები შეყვარებულები გრძნობენ ერთმანეთის დანიშნულებას მათ ცხოვრებაში, ხო? ერთმანეთის მნიშვნელოვანებას. Და ასე ვთქვათ, მონატრება აუცილებელია. Დოზირებული მონატრება აუცილებელია. Აი ეს პიროვნება ჩანს როგორც თქვენი მეორე ნახევარი. ღვთისმადლი ისე ჩანს ეს პიროვნება. Მოდით ეხლა ცალკე შევეკითხოთ ამ პიროვნებაზე. Პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ურთიერთობა, დაოჯახება, ურთიერთობის გაგრძელება და ასე შემდეგ ნახოთ აბა. Აი ეს. ურთიერთობის გაგრძელება ამ პიროვნებასთან და რამდენად მოიაზრება ეს პიროვნება თქვენს მეორე ნახევრად, ბედად, ასე ვთქვათ, ბედი თქვენ ცხოვრებაში. თქვენი ბედი. Იცით, მოდის აი ახლანდელი, სულ ახალი, ცინცხალი ინფორმაცია მოდის, რაღაცა განაწყენების და კონფლიქტური სიტუაცია. პიროვნება, რომელიც არის ნაწყენი, ნახეთ, აი. თქვენგან ნაბიჯი. ელოდება თქვენგან ნაბიჯს. კი, ელოდება თქვენგან ნაბიჯს. Და თქვენც ჩანხართ აი ესე, როგორც კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალი, გვერდი გვერდ, აი ნახეთ, კვერთხების დედოფალი და მონეტების მეფე. Ეს ხართ თქვენ, თქვენი ურთიერთობა მომავალში. Აი ესეთნაირად და აგრეთვე არ გამოვრიცხავ, რომ უარყოფითი ენერგიების ჩართულობაც იყოს ამ ურთიერთობაში. Ბევრი მოშორნეები ყავთ. Ეს არის ბუნებრივი ამბავი. Როცა ხედავენ, რომ კარგი ურთიერთობა, კარგი ლამაზი ქალბატონი, სიმპატიური მამაკაცი, ლამაზი სიყვარული, ლამაზი ურთიერთობა, ამ დროს ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ჩნდება.
ეგრეთ წოდებული წყალქვეშა დინებები. Ბოროტი ადამიანები, რომლებიც თავიანთი ჩანაფიქრებით, თავიანთი ფიქრებით ყველანაირად ცდილობენ, რომ გააფუჭონ ესა თუ ის ურთიერთობა. Ამიტომ ფრთხილად იყავით, ილოცეთ, ეცადეთ მეტი სიყვარული ქონდეთ ერთმანეთის მიმართ. Ნუ გაქვთ ეს კინკლაობა, ნუ გაქვთ ეს კამათი, გაუფრთხილდით ერთმანეთს. გაუფრთხილდით და ნუ გაახარებთ მტრის გულს. გაუფრთხილდით ერთმანეთს. Აქ ჩანხართ თქვენ გვერდი გვერდ. აი ესე. გაუფრთხილდით. Мамакацебо, გაუფრთხილდით ამ ქალბატონს და ქალბატონებო, გაუფრთხილდით ამ მამაკაცს. ერთმანეთს გაუფრთხილდით. აი ეს. Ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. Ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენ ორნი წყალქვეშა დინებები, მოშურნე ადამიანები, თქვენი სიყვარული სიძლიერე და პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალში ხვედრამდე.